ახლოს ხომ ქრისტიანების ანთროპოლოგ ფილიას და მიმართებაში ძალიან ახლო ავშირი აქვს თურმე. ისინი ხომ დღემდე რიტუალურად სვამენ სისხლს და ჭამენ ხორცს საკუთარი ღმერთისთვის. ესე იგი, ამის შემდეგ ჩნდება საშუალება, რომ ეს სარტრელი ბაგადის კიდევ სხვადასხვა უფრო მეტ მნიშვნელოვან პოზიციებში, მაგრამ მე უბრალოდ არ მინდა გადაქალოთ, გადაიკითხეთ ეს და მიხვდებით, რომ რაღაც დროის შემდეგ მიღებული იქნება კანონმდებლობა კანიბალიზმის დაკანონების შესახებ. აი ასეთი მეთოდებით მუშავდება დღეს ჰომოსექსუალიზმის და ეს გენდერული იდენტობის დაკანონება, რომელსაც არ უნდა შეეგუოს კაცობრიობა.